კამერული მუსიკის კონცერტი გამართა გუშინ რუსთაველის თეატრში. მსმენელის წინაშე ინგოლშტადტის ქართული კამერული ორკესტრი და საქართველოს სიმფონიეტა წარსდგა. Projekt, რომლის მხარდამჭერი კულტურის სამინისტროა ქართულ-გერმანული კულტურული ურთიერთობების გაღრმავებას ემსახურება. ინგოლშტადტის კამერული ორკესტრის მუსიკოსები საქართველოდან ემიგრირებული პროფესიონალები არიან, რომლებიც უკვე 23 წელია გერმანიაში მოღვაწეობენ. კონცერტზე, რომელსაც მაესტრო არიელ ცუკერმენმა უდირიჟორა მოცარტის, შოსტაკოვიჩის და ნასიძის ნაწარმოებები შესრულდა. Ჩვენ ბედნიერები ვართ, რომ ეს მოგვეცა საშუალება მათთან ერთად დაკვრის ერთ სცენაზე, იყო პატარ-პატარა პროექტები, სადაც ჩვენ მათთან ერთად თანამშრომლობთ, რაღაც ნაწილი მათ მუსიკოსები ჩვენ ალბათ უკრავდნენ მაგალითად თელავის ფესტივალზე და სხვადასხვა კონცერტებში, მაგრამ ეს ერო ორკესტრი და ორკესტრი ყოფილიყო, ეს პირველი შემთხვევა. იმით არის მნიშვნელოვანი, რომ დავკარით ახალგაზრდა დებთან ერთად, მშვენიერ ორკესტრთან, სიმფონიეტასთან, აგრეთვე იმით არის, რომ ჩავატარეთ ეს კონცერტი მრავალფეროვანი პროგრამით.